ერთი ისტორია ვიცი, მე მგონი ორიაკის მოთამაშე, ან ტულონს უნდა და წაიყვანა ორიაკის მოთამაშე. ორიაკი არის პრო დე ორი, ტულონი კიდე ყვა. ხო, ნუ ხო. ფულს ვერ მოგცემ. ფიცით რაც არის. ფულს ვერ მოგცემ, ანუ ტულონმა უთხრა და ყოველ ვთქვათ ავტობუსო გამომგიყოფო გასვლაზე. ხო, ავტობუსი ანუ ან ტრანსფერის ფულს ვერ გადაგიქცე უბრალოდ და მომსახურებაში ჩამიტოლე ეს ტრანსფერი. გაჩუკებან რაღაცა დასასწრები როცა იგი ავტობუსი გეყოლებოდა. წარმოიდგინე ახლა რამ ხેલા შეღავათია გუნდისთვის. ხო, ეგეთ აქ ჩვენ რა მოვითხოვოთ.